ყველაფერი თითქოს შემთხვევით დაიწყო. ერთმა მეგობარმა მაჩუკა წიგნი, ხუროთმოძღვრება ხუროთმოძღვარის გარეშე, რომელიც დასურათებული იყო უამრავი ფოტოთი ხალხური არქიტექტურის შესახებ მთელი მსოფლიოდან. Ციგნის თვალიერებისას 1929 წელს გადაღებული სვანეთის ორი ფოტოსურათი აღმოაჩინა. ავტორი ვინმე უილიამ ოზგუდ ფილდი იყო. ფოტოები კი ამერიკის გეოგრაფულ საზოგადოებას ეკუთვნოდა. ოზგუდ ფილდზე არაფერი მსმენოდა. გადაწყვიტე მიმეგრო მისი კოლექციისთვის. დარწმუნებული ვიყავი, რომ ის საქართველოში მხოლოდ ბორცვებს არ გადაიღებდა. Ჟურნალ National Geographic-ის რედაქციის მისამართი გავიგე. Მივწერე და ვთხოვე, რომ ოზგუდ ფილდის პოვნაში დამხმარებოდნენ და ჩემი წერილი ამერიკის გეოგრაფულ საზოგადოებაში გადაეგზავნათ. მართლაც ერთი თვის შემდეგ ჟურნალიდან საპასუხო წერილი მომივიდა. წერდნენ, რომ მათ ჩემი თხოვნა გაითვალისწინეს და გეოგრაფულ საზოგადოებას დაუკავშირდნენ. Რამდენიმე თვის შემდეგ ამერიკიდან კიდევ ერთი წერილი მივიღე. ახლა უკვე თავად უილიამ ოზგუდ ფილდი მწერდა. უილიამს საქართველოში პირველად 1929 წელს ემოგზაურა და ასობით ფოტოსურათი გადაეღო. ყველაზე საინტერესო კი ის იყო, რომ ფოტოებთან ერთად მას სვანეთში, არაგვის ხეობასა და ხევსურეთში კინოფილმებიც გადაუღია. ჩვენ ერთმანეთში გავცვალეთ დაახლოებით 5-6 წერილი.